ესე იგი, რადგან კახელებზეა, მე მაპატიეთ. ესე იგი, მიხო და მარო ქუჩაში სეირნობენ და ტურისტები ჩამოვიდნენ რა. ეტყობა ლაგვადეხში ხდება ეს ყველაფერი რა, იმიტომ რომ იქ ყავს ნათესავები და იქიდანაც მოდის, თან ღვინოც მოდის ხოლმე რა. ხო. სეირნობენ. ხო და ეს ტურისტები ჩამოდიან ავტობუსიდან, ეს ეუბნება ეხა რომ ისაო. ანუ შენ ეხა ნამდვილ ამბავს ყვები? არა, ეხა უკვე ანეკდოტია. ჩამოდიან ავტობუსიდან, ეს ამერიკელი ეხა ხო არ იცის გზა. არ იცის სად უნდა წავიდეს, რა უნდა ანახოს. დაინახავს ეს მიხო სერიოზული სახით მოდის, ცოლი რაღაცას უყვება. მოდის ეკითხება, please, please show me the way, show me the way ეუბნება. ეს მიხო უყურებს გამცუფებული ცოლს უყურებს, ამას უყურებს, არაფერი არ ისმის რა ინგლისური, რის ინგლისური. ხო და მერე ეს ამერიკელი ხა ფიქრობს რა, დაროგა, this, რაღაცა რა ენაც იცის, ყველა ენაზე ეუბნება რა. ხო. ეს მიხო ვერც ერთ ენაზე ვერ პასუხობს რა, შანსი არ არის, არაფერი არ იცის, ხო და ეს ამერიკელი გაბრაზებული თავის ტურისტებს უბრუნდება, ეს ცოლი ეხა ამ მიხოს ეჩხუბება რა, ეუბნება. გეუბნეოდი ერთი უცხო ენა გესწავლა, რომ სად დაგჭირდაო რა და ეს მიხო ეუბნება, ამან 10 იცოდა და რამე გაგებინა, ა? ანუ ესე იგი შენ წეღან რა ისტორიაც მოყვევი, რომ ყველა სომეხსო უნდა ერთი დამატებით ინგლისური უნდა იცოდესო. აბა რა? ეს შემთხვევა შენთან არის. იცი ინგლისური. კი, რასაკვირველია ვიცი.